Başka bir nasi gamar tuşa podi başı mı nasıl yuva mı yiyeceğiz? Fibas genel alım mı diyor mu? Patrik bağımlan mı? Fibas gamı tarı biz mi? Leva, şu kudra sabır tuğ estrebiyen, omavali. Pasak itre periyota gamhi nungle yiyo. Fibas erun nungle federasyon biz sakın zuvan evo sak itre. Kalıp burda erun nungle federasyon prezident o biz ertepti kandidatı satır televizyo ve televizyoda kerdo saubre biz aşo olabiliyor. Atsadet rum sakın zuvan evo zarmı ordinz. Kanons, ve imperatifu normazda Arap kibaz rekomendasyonu eronuvli federasyonu biz mi var? Karemustan misa da dedi. Ta nakhobs, es, ta beri nakhobs, miş. Vakzeru, ve kambiyo biz kansal dedes. Da, rahatsa, bokurunu kuru da var. Başı yeri var. Ekla rakçe don, ben minde kolas gavok seno, ramokta otkut seno biz dasez kişi. Kolas aksos, kumru var, o, სადაც აი პრეზიდენტი არ ერქმევა ამას, ან რაღაც არ ერქმევა, ან იქ იქნება კოლეგიალური ორგანო, ეს ყველაფერი გასალაგებელია. ტეკ მისაც ხელგაწიფებად კიდე რა, ძალიან წვავე რეაქცია უნდა მოყოს ამას. თქვენის მხრიდან, საჯების მხრიდან და ყველას მხრიდან მისაც ხელგაწიფება ეს ყველაფერი. სამწუხაროდ ერთ-ერთი მხარე ირჩევს ამ გზას. ამას არ გავატანეთ, ამის გარანტიას გაძლევთ. იმიტომ რომ სიმართლე არის ჩვენ მხარეს. ყველანაირად არის ჩვენ მხარეს. იმ გაგებით რომ აი ხლა ფიბათე მარკვერებს და თითქოს ფიბაში არასწორია, თითქოს ჩვენი საერთოს ფედერაცია არის არასწორი, ფედერაცია რომელიც უკანონობას ჩადის თურმე ფიბა ევროპა ჩვენ ყულა გაძლევთ და ასაკობრივებში და ისე ეროვნულ ნაკრებში ყულა მონაწილეობთ ევროპის ჩემპიონატებზე, ის უყოლაფერი მოხდა და თან პლუს ამასთან ერთად იმის დავიწყება და თუ რამდენი ამ პერიოდის განმავლობაში რა ქარცეცხლის ქვეშ გავიარეთ ჩვენ ყველა და რა გაკეთდა, ხო ამის დავიწყება რამდენად არ შეიძლება რა. გუბერნატორი ნიშაპური. ეგ იქ ჩანდა თითქოს რომ ეს არის კანონი. ჩვენ დააჩვენეთ ეს. არ თავის დამცირება და ეს რაღაც ოჯახის გაერთიანებაზე საუბარი და ერთი მხარე თუ დამნაშავე ან არასურათ ესე მეორე მხარე ვალდებულია კი ანუ მივიდეს და როგორც მეგობრები და როგორც მეპი დაუსვა. და შენიშნული ისე და ისე ის მეგობრობა იყო რა ჩვენთვის ჩვენში ყოველთვის იყო ისე ისე რა აღკეთეს. ეს არის რაღაცა ისეთი ზოგმა გამარჯობა შეცვალა, ჩემთან ურთიერთობაში. ნუ რაღაც მხარებული, სულად მომარაც და აბი ვაძური ჭიდა ფიქრე ჩავკა. ეს რა? ხო, ვოცი რა. რაღაცა დიფერენციალიზაცია უნდა მოხდეს რა, იმიტომ რომ დაუშვათ გუში რო შეიქმნა გუბი და ხვალ იარსებებს თუ არა, კაცმა არის ეს არჩევნების მერე არა გაჭირდება ეს გუბი. იმასაც ხმა უნდა ქონდეს და ფასტა კალოგის აკადემიაში პოზიციის ნახი, რომელიც სამიძელი და ფუნქციონირებს და დონორი არის ერთ-ერთი ყველა გუნდების სუპერლიგის გინდა ნაკრების ნებოთვისიც. იმასაც ერთი ხმა უნდა ქონდეს, ეს არ მიმასმია სწორად. დიალოგის გზით ხო წვიდავთ ამ ყველაფერს რა და მთელი წლის განმავლობაში ჩვენ ვითხოვდით და თხოვდით, შევხვდეთ და ვილაპარაკოთ. შევხვდეთ და ვილაპარაკოთ. ამის შემდეგ გადავწყვიტეთ რომ მთლიან საზოგადოებას შევხვდეთ კალოგის. ყველასაც ყველა მოდის, მაგათ გარდა. არ უნდა ესე იგი აბარაკი და ერთადერთი არის რომ იმან დასახებულზე არ მივა. პირდაპირ იყოს ეთერში. ხო, იქ რა ასვი? ხო, იმასაც რამდენად გამოვდგები მე არმის წარმომადგენლად და რომ გამიღიო, ეს თქვენი გადასახადია მე იქ ფუნქციონალი ვარ. არც ხელისუფლება მაქვს, არც რაღაც კონკრეტული ნაბიჯის გადაწყვეტილება მაქვს. ფუნქციონალად ვარ დაქირავებული და ჩემს არსახულს სამუშაოს ვაკეთებ. მე ამ გამგიობის მიერა ვარ ასევე დანიშნული საქართველოს ნაკრებში ფუნქციონალის ასისტენტად. მე არც რამდენად სამადლობელო ვერ საერთოდ მე არ ვიცი, მაგრამ ჩემზე დაგისებულ მოვალეობას ვთქვი, რომ შევასრულო და ამას უკვე თქვენი გადასახადია როგორ შეაფასე. მე აქ მსული ვარ, უბრალოდ მართლა გულენტკი ვარ. მეორე შეხვედრას ვესწრები უკვე, ვიყავი ვეტერანების შეხვედრაზე. აზრი მინდა მოისმინო ყველასი, ყველას აზრი საპატივცემულო, პატივცემ ყველას და ძალიან მნიშვნელოვანი შეთვის, თუნდაც ყველა დღეს რომ მომიხდეს და ნაბიჯი მომისვეს, გადავდგა მართლა მინდა რომ სწორი ნაბიჯი გადავდგა და სწორ ხარეს გადავიდე. დღეს მე არ მაქვს ამბიცია ხმა უნდა მქონდეს, მაგრამ რომც მქონდეს მართლა არ ვარ დარწმუნებული ვის უნდა მიცეს ხმა. აკეთებს მნიშვნელოვანი რა თქმა უნდა. მაგრამ აქ არიან კანდიდატები მომავალი საქართველოს კალათბურთის ფედერაციის კანდიდატები და მე თხოვნით მინდა მათ მიმართო, ეხლა ყველა თითოეულ მათგანთან ჩემი სწორების რაღაც ეტაპი გამივლინე. ბოაბოისი ჩემი ბავშვობის მეგობარია, მაგრამ იმიტომ რომ ბავშვობის მეგობარია, ნამდვილად არ ვაპირებ რომ მას გვერდში დავდგენ ხოლმე ამის გამო. მე მართლა მაინტერესებს ხვალ თქვენ რომ მოყოთ რა იქნება. რას გააკეთებ? მე როგორც თქვენი მექნება საშუალება რომ ვიმუშაო ბავშვებთან, იდეთთან, სხვადასხვა ნებისმიერ აი ეს უფრო მაინტერესებს მე. კალათბურთო უჯახი. ეს ურთიერთობა როგორიც იყო ჩვენ შორის, ჩემ შორის როგორც პატარა ბავშვი და უბრალოდ უფროს ადამიანებს შორის. ეხლა ეს რომ ტრენერი იყო მაშინ, ბატონი ეს ტრენერი იყო დიდი დაშილოცა პირველად მოხდი მე მართლაც იმ ვარსკვლავებში და ვის
ასე ვთქვათ, რეჯიმერებული და მინდოდა რომ რაღაცა გამოსულიყავი, სწორედ ის ადამიანები იყვნენ და ეს შანსი მომეცამენ. გელაძულად ზურა კომარაძე ჩემი თქვენელები იყვნენ და ეს შანსი მომცეს. ამიტომ ბევრი სიკეთე აქვს ამ ადამიანებს შეფს გაკეთებული. იქეთაც არიან ისეთი ადამიანები. ოდიშ ვაპატია იქეთ ხარეს მიზახი. არ არიან იქეთ და აქეთ. იქეთაც არიან იმათი აზრს მაინტერესებს. Roda mizam o şehodrazı, kual ikaz mı yolda, o iş var. Ama da, basa bu gülü. Ne ara o, ne yapalım, ne de o, abi son, şu bir o şehodrazı bir kalır. Sofriyo sportiyiz, bir kakas ayırız, kubbadır. Kubbeme gandas kadız, boy poti gamı uçuyor. Emi doğru, kota şehar sportiyiz kalsın, da ara gandas var mı? Ne, emi doğru. Treneli var, gide örtel, bir meyore da, treneli da, bir kuars, alat burçı da, minder o, kual, alat burçı, kondes, saçvalı bir o, minşo. Ne ara bizi, rasa biriz, Vladimir Boysal, Akhaşen Delia, Gabri Çidze, Akhuledian, Mark Sururiyoruz Gavrugu. Magram ase guli shemtkvada minda sura komarazno armida isetno pironeba gadasputus ragatsa romelmas aris megona shashandeli sakartvelos chempioni vinare ises aritses cheuli arunda ikos virmes ga virmes lobireba isero bitume da sakartvelos strukturida rasas dges aketes kipiati ra ai zustad amas vidzakit egari ra tavar akida gamodinari kho chven shevetsadet ro i fibashits imitom iqo miukhedavt imisa ro kholtsirurad vaketet am shekhodrat pirvela davaqeret es sakitkhi ro თუ რა ხდება იმასთან მიმართებაში რომ წესდებაზე რომ ვესაუბრებინა. კაფეური შეყვინება რომ ფიბას სახელმწიფო ეროვნული ფედერაციის სპეციალისტებოდა რაღაც ძალიან ბევრი აპელირება რომ ეს არის მეგობრული რჩევები, რეკომენდაციები და არა კანონიკული იმპერატივი რომ როგორც ამას გენერალური საერთოს ამტკიცება ალბათ მეორე მხარე. Açığa göre bar mı oldunuz ეს პარკული კლუბის წარმომადგენელი ის პროცესი იყო, თუმცა მე მაინც გამოჩინე რომ ბოიკოტს ყოველთვის კონსტრუქციულად აიჯობია და ფედერაციის გამგებლობა მაინც გააკეთებს თემას და მაინც შეხვდება. მაინც შეხვდება ერთად ცალსალი, მაინც შეხვდება რათა შეგვიძლია დიალოგი, ამბიობასა და გამგებლობებს შორის და რათა მოხდეს ეთობლივი კონსენსუსი რომელიც შეგვიძლია გადაგვიდეს ყველა ფაქტორის მიხედვით.